Აკვლავ საქართველოს ერთლამდე ასაგის პატარა საზღვარგარეთ მკურნალობა სჭირდება ბავშვის ოჯახს ოპერაციისთვის საჭირო თანხა არ აქვს ანასტასიას მკურნალობის ხარჯებს სავარაუდოდ ნაწილობრივ ჯანდაცვის სამინისტრო დაფარავს ოჯახი იმედოვნებს რომ დარჩენილ თანხას საზოგადოების მხარდაჭერით მოიპოვებს 11 თვის ანასტასია ამირანაშვილების ოჯახში მესამე შვილია. მისი დიაგნოზი მარცხენა დიაფრაგმის თანდაყოლილი თიაქარია. პატარა მასაკის მიუხედავად უკვე 3 მძიმე ოპერაცია გადაიტანა. დაავადება ჯანმრთელობის დამატებით პრობლემებსაც ქმნის, რაც ხშირ სუნთქვასა და წონის სიმცირეზე აისახება. 3 დღისას გაუკეთდა პირველი ოპერაცია, 3 თვისას გაუკეთდა მეორე ოპერაცია დიაფრაგმის თიაქრის რელაქსაციის რეციდივის გამო. 3 თვისას ისევ ხელმეორე დაგჭირდა დიაფრაგმის თიაქრის ოპერაცია და ჩაგვიყენეს კაპრონის ბადე, რაც ორგანიზმში იწვება და ქართველი ქირურგები ამის გარანტიას ვერ გვაძლევენ, რომ ორგანიზმში შესწევად გავიწვება. ანასტასიას შესაძლოა ყოველწუთს გადაუდებელი ოპერაცია დასჭირდეს, თუმცა ის ალბათ დაავადებასთან ბრძოლის მორიგი უშედეგო მცდელობა იქნება. რადგან ოპერაციისთვის საჭირო რესურსი, რომელსაც ქართველი ექიმები იყენებენ, ანასტასიას ორგანიზმისთვის შეუთავსებელი აღმოჩნდა. ბავშვი მკურნალობას საზღვარგარეთ საჭიროებს, რაც 25,000 ევრომდე ჯდება. ოჯახს საკმარისი თანხა არ გააჩნია. გთხოვთ, რომ ვისაც შესაძლებლობა გააქვთ, დაგვეხმაროთ ჩვენი ოჯახის უდიდესი ტკივილისთვის, რომ ანასტასია გაიზარდოს ჯანმრთელი ბავშვი. მკურნალობის დაფინანსების შესახებ განცხადება უკვე ჯანდაცვის სამინისტროშია. დოკუმენტი განსახილველად შესაბამის დეპარტამენტს რამდენიმე დღის წინ წარედგინა. როგორც სამინისტროში განმარტავენ სპეციალური კომისია ანასტასიას საქმეს უახლოეს დღეებში განიხილავს, თუმცა მკურნალობა სრულად ვერ დაფინანსდება. კომისია ამ საქმეს განიხილავს და ნაწილობრივ თანხა ანაზღაურებული იქნება. დანარჩენი უკვე ალბათ საზოგადოებაზეა დამოკიდებული. ანასტასიას ოჯახი სერგეენკოს უწყებისგან ოფიციალური პასუხის მოლოდინშია. მათ საზოგადოების მხარდაჭერის იმედიც აქვთ. პატარას დახმარების ნებისმიერ მსურველს თანხის ჩარიცხვა ეკრანზე მითითებულ ნომრებზე შეუძლიათ.